ავარია შემემთხვა 13 დეკემბერს და პირდაპირ გადამიყვანეს ზუგდიდის საავადმყოფოში. ეს პერიოდი ყველაფერი გადმოცემით ვიცი, რადგან მე ვიმყოფებოდი კომატოზურ მდგომარეობაში. ჩემი მძიმე ტრამვებიდან გამომდინარე ზუგდიდში გადაწყდა, რომ ჩემი ტრანსპორტირება განეხორციელებინათ თბილისში. რაც ჩამომიყვანეს თბილისში, დაახლოებით 26 დღე ვიყავი კომატოზურ მდგომარეობაში. როგორც კი კომიდან გამოვედი, მცირე ხნის განმავლობაში მოხდა ჩემი დატოვება საავადმყოფოში, რადგან ვერ ვამოძრავებდი დამოუკიდებლად მარცხენა კიდურებს, მოხდა ჩემი გამოწერა და გადმომისამართება რეაბილიტაციო ცენტრში. მირჩიეს ავერსის რეაბილიტაციო ცენტრი და უკვე 3 თვეა, რაც აქ დავდივარ და გავდივარ რეაბილიტაციო მკურნალობას. ჩვენს კლინიკაში მოსვლისას ის ვერ გადაადგილდებოდა დამოუკიდებლად. შეზღუდული ჰქონდა მარცხენა ორივე კიდურის ფუნქციები, ჰქონდა ძალის დეფიციტი. ამ ძირითადი გართულებების ირგვლივ ჩვენმა გუნდმა დაგეგმა და შეასრულა ფიზიკური თერაპიის 3 ფაზა, რაც მოიცავდა სამკურნალო ვარჯიშს, როგორც აუზში, ისე რეაბილიტაციო დარბაზში, რეფლექს თერაპიას, აპარატულ ფიზიოთერაპიას და სხვადასხვა რეაბილიტაციო ტექნიკებს. ახლა უკვე გიორგი გადაადგილდება დამოუკიდებლად, სახსრის ფუნქციები მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული, მოხდა ძალის აღდგენა, კიდურებში მობილობის გაზრდა, თუმცა ვაგრძელებთ რეაბილიტაციო კურსს და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე მოახდენთ მისი ფიზიკური პოტენციალის მაქსიმალურ რეალიზებას. პაციენტის სრული გამოჯანმრთელებისთვის ჩვენი აღდგენითი თერაპიის ცენტრს აქვს სრული რესურსი იმისა, რომ ჩაატაროს სრულყოფილი რეაბილიტაციო მკურნალობის კურსი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჰიდროკინეზოთერაპიის ოთახში. პაციენტიც არის აქ, კვარაცხელია გია, რომელმაც მოგმართა 2020 წლის 1 ივნის დიაგნოზით ინტრაცერებრალური და სუბარაქნოიდალური სისხლჩაქცევის ნარჩენი მდგომარეობით, სპასტიკური ჰემიპლეგიით. აღინიშნებოდა კუნთების ატროფია მარცხენა ზედა და ქვედა კიდურებში, სახსრებში კონტრაქტურა. ჩავატარეთ კურსობრივი მკურნალობის 3 ეტაპი, რის ფონზეც მივიღეთ დადებითი დინამიკა. ამჟამად დადის პაციენტი კურსის გასაგრძელებლად. ჩემი მდგომარეობა საგრძნობლად უკეთესობისკენ შეიცვალა, უკვე შემიძლია დამოუკიდებლად გადაადგილება. მაყოფილი ვარ ავერსის რეაბილიტაციო ცენტრში მიღებული შედეგებით და ვაგრძელებ საბოლოო გამოჯანმრთელებამდე მკურნალობას.